მოგესალმებით. გამარჯობათ. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ტიტე ნიკოლაძე, 20 წლის. დასაქმიანობ ტიტე. ვარჯიშობ ბრძოლა წესების გარეშეში. აი სადამერხა. ანუ ღონიერი ბრძანდებით. დაახლოებით. დაგაგდებს ეგრევე ბეჭებს. უფრო კარგად იბრძვით თუ უფრო კარგად მღერით? იმედი მაქვს მღერი. მეც იმედი მაქვს. ყოველ შემთხვევაში თუ ცუდად მღერის არ უთხრათ, თორემ ვა Hot summer night, I feel like a gnat. Gotta find my baby, yes. Oh, doctor, doctor, give me the news. I've got a bad kid. Zan magra chubob da tsudrames tu etqvit bovada dakcems bechebs. Tuk da tuk shamota. თუ ისევე ჩხუბობს როგორც მღერის ვერაფერსაც ვერ დამცემს. ვაი, დაი. აი მე. ხო არ შეგვემოწმები მე. არა. აკ. ვაი მე. არა. ვაი მე. აშენებს. შენ შეიძლება იქ რო იბრძოდი წესები არ ქონა, მაგრამ აქ არის წესი რომ მაგის გადმოკვეთა არ შეიძლება. მინ გითხრა რომ არ შეიძლება გადმოკვეთა. შეიძლება მიდი. თქვენ გაათავისუფლეთ მაიც გზაბად. აბა, კენჭის ხას ვიწყებ? მე არ შევაფასო. არ გავრისკო? დარბაზი ცოტა შეშინებულია. იცი რა, მოდი კენჭის ხრაში თქვი შენი კიან არა. და უცებ გაიქეცი. მოვიკრებ სითამამეს და ვიტყვირო, შენ გასოფხი არა ვერ გადადიხარ შემდეგაც. ეს რიქშია პალაფერი. ძალიან მეგობრები სიმპათიურები ჩვენ. ძალიან სიმპათიურები. ძალიან საყვარელი ადამიანები. კარგად ვნებ. კარგად ტიტო. გამოვისუნთქე.